ძველ სპიკერი უნდა აღიღო, რომ მე რეაქციაზე მაგით გავიდე და გავაპროტესტა რუსული კანონი. როგორც აღმოჩნდა, თათოს ჩემი პიჯაკი ჭირდება, რომ აქციაზე ჩაიცვას. ამიტომ გთავაზობთ ჩელენჯს და ვათამაშებ აი ამ ჩემ ცნობილ ფოტოზე ქებურიას პიჯაკს. პარლამენტის ტიკტოკერმა დეპუტატმა ეს ვიდეო სოციალურ ქსელში ჯერ კიდევ მაშინ განათავსა, როდესაც ჯენზი აქციებს აწყობდა. საქართველოსთვის ღამეებს ათენებდა და წვიმასა თუ ქარში საპოლიციო ძალების პირისპირ საქართველოს რუსული კანონისგან გადარჩენას ცდილობდა. როგორც ჩანს, ქვეყნის რუსეთისთვის გადაბარების მცდელობისას ნინო წილოსანს გონებაში მხოლოდ ეტიკტოკებოდა. გადაეცემა გამარჯვებულს, ვინც ყველაზე კრეატიულ ვიდეოს ჩაწერს, სად ჩაიცვამდა ამ პიჯაკს. მხოლოდ ორი მარტივი პირობა მთაგავთ ამ ვიდეოზე და hate speech არ ვართ. ეს მწვანე პიჯაკი დიზაინერ გიორგი ქებურიას ეკუთვნის. ქებურიას დახვეწილი და ორიგინალური სტილით შექმნილი სამოსი სოფლიოს არაერთმა ვარსკვლავმა მოირგო. რიანამ, ჯიჯი ჰადიდმა, კაია გერბერმა, კენდალ ჯენერმა და სხვებმა. წილოსანის პიჯაკი მას შემდეგ გახდა განხილვის საგანი, რაც დიზაინერმა სოციალურ ქსელში ნინოს ფოტო გააზიარა და მოღალატე უწოდა. ნინო ათამაშებს პიჯაკს, იმიტომ რომ გიორგი ქებურიამ უთხრა, მცხენია შეროგაცვია ჩემი პიჯაკიო და ეხლა მოიხოდა ახალი კონტენტი. მე ვათამაშებ ნინო წილოსანის მამის კომპანიის ვაგონშენებელი ქარხნის სატვირთო ვაგონს, რომელშიც კორუფციული გარიგების გზით ნინო წილოსანის ოჯახმა საქართველოს რკინიგზისგან, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტისგან იქ დასაქმებული ხალხი და აქედან კორუფციული გარიგების საფუძველზე ერთ ასეთ ვაგონში $19,000 გააფორმეს, როცა $31,000 ლარიჯდება. მალე დებმა ქარჩავებმა სოციალურ ქსელში ვიდეო გამოაქვეყნეს, რომელშიც ერთ-ერთი და ამბობს, რომ ნინო წილოსანის მწვანე პიჯაკი უნდა შეიძინოს, რათა აქციაზე ჩაიცვას და რუსული კანონი გააპროტესტოს. წილოსანი ფიქრობდა, რომ TikToker დებს საკადრისი პასუხი გასცა და საინტერესო კონტენტიც შექმნა. გამოაქვეყნა ვიდეო ჰეშტეგით ჩემი ქებურიას პიჯაკი და პირად ზე ცატვირთა. უცნობია დაინტერესდა თუ არა ვინმე ნინოს მწვანე პიჯაკით და გამოვლინდა თუ არა ჩელენჯის გამარჯვებული. თუმცა იმ გამოხმაურებებით თუ ვიმსჯელებთ, რომელიც ვიდეოს მოყვა, უნდა ვივარაუდოთ, რომ მისი ინიციატივა TikTok-ზეც კი ჩავარდა. ქვეყანაში, სადაც ყოველდღე ქალს კლავენ, სადაც ბავშვებს არ ბევენ აქციებზე, მშვიდობიან აქციებზე და ძვლებში ამტროვენ რობოკოპები, მაგრამ მაგის გამო პასუხს არავინ არ სთხოვს, კი არა პრემიებს ურიცხავენ. ქვეყანაში, სადაც 10-წუთიანი წვიმის მერე ვიღვიძებთ ვენეციაში და ხალხს სახლები აღარ აქვს, მაგრამ არც აინტერესებს არავის. აი ეს ქეირა ლამაზი მოცალტვინაო გვიზის ხელისუფლებაში, ჩვენი გადახდილი გადასახადებიდან, საშემოსავლოებიდან ხელფას ვუხდით ამას. და რაში ვუხდით ხელფას? ამ ცინიზმში და გართობაში და ჩელენჯებში TikTok-ზე რომ გაერთოს. ესეთი ტყუ რამე თუ მენახოს ხალხო, ამან მე მგონი ტვინზეს ფოტოქსი გაიკეთა და გადაისწორა. წარმოიდგინე რომ ნინო წილოსანი ხარ, დილას იღუიძებ და ფიქრობ რომ ერთხელ რო უკვე გათრიეს სოფრელობის და მაკურთუკის დიზაინერმაც კი რო გათრია უკვე, მოდი ხამე TikTok-ზე ვიდეოს დავწერე და შეიძლება მე მეტყვია რომ იქ უნდა სლეი ვარ. აპრილი-მაისის თვეში დეპუტატი პარლამენტში განსაკუთრებულად აქტიურობდა. როგორც ჩანს, წილოსანს ოლიგარქისთვის დასამტკიცებელი აქვს, რომ რუსული კანონისთვის თავის შესაკლავად ნამდვილად მზად არის. წილოსანის ირონიას TikTok-ზე მოქალაქეების სამართლიანი ბრაზი მოჰყვა. მე ნამდვილად არ ჩავიცვამდი, მაგრამ შენ მიგიყვანდი მაგ შენივე პოპულარული პიჯაკით ანწუხაიძის საფოთან და გაგახსენებდი რა შეესწირა თავი და არა მხოლოდ მას ზოგადად რა შეესწირა თავი ჩვენ მაგ მიმა ვიჭებმა და იქნებ მე მაინც დაფიქრებულიყავი ზოგადად რას ვისა რის ფასადემ სახურები და ემონები დარწმუნებული ვარ როგორც ახლა ამ პიჯაკს ათამაშებ ისე დიდი ხნის წინ გაათამაშე უკვე შენი სინდის ნამუსი ძალიან წარმატებით ისე რომ შენ თუ აღარაფერი დაგიტოვებია და ფიქრით საქართველოს გამო შეაკლავთ თავს ბრძოლას თუ უკვე შეაკალით თავი ბიზნეს რუსეთს და მათ ინტერესებს. თუ არ ვწები ქალთა ორგანიზაციის საბჭოს თავმჯდომარე ბრძანდებით, როგორც ჩანს საკმარისი თავისუფალი დრო გაქვთ იმისთვის, რომ გათამაშებები ჩაატაროთ და თქვენი ცვირადღირებული პიჯაკებიც გააჩუქოთ. ასევე თქვენს პარტიას უამრავი თავისუფალი დრო აქვს იმისთვის, რომ ქვეყანაში არ არსებულ პრობლემებს ებრძოლოს მაშინ, როდესაც გვაქვს უმძიმესი პრობლემა ფემიციდის სახით. მე თქვენს პიჯაკს
დიდი სიამოვნებით ჩავიცვამდი ყველა იმ არაკაცის გასვენებაში, რომლებმაც ქალებს მოუსწრაფეს სიცოცხლე. სად ჩავიცვამდი და ოქტომბრის არჩევნებზე, სადაც მივდივართ ხუთზე კაცი, რათა გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი. რუსული კანონის შემოქმედს არა მხოლოდ ჯენზიმ უპასუხა, არამედ უფროსმა თაობამაც. მათ, ვინც რუსეთის სისასტიკეს საკუთარ თავზე გამოსცადეს და ვინც საკუთარ ქვეყანაში დევნილებად იქცნენ. გადაეცემა გამარჯვებულს, ვინც ყველაზე კრეატიულ ვიდეოს ჩაწერს, სად ჩაიცვამდა ამ პიჯაკს. ეს არის ჩემი სახლი გორის რაიონის სოფელ საქაშეთში, რომელიც 2008 წლის აგვისტოს 2-ზე რუსების მიერ ჩამოგდებულ ბომბს ემსხვერპლა და ვფიქრობ იდეალური ადგილია ამ პიჯაკის ჩასაცმელად. უბრალოდ შეხედეთ, აკუტება. მე გულით მჯერა, რომ თქვენ თუ არ გაჩერდებით, უამრავი ესეთი ადგილი გვექნება საქართველოში, სადაც შეგვიძლია რომ თქვენი ნაჩუქარი პიჯაკები ჩავიცვათ. ეს უფელი არის ოკუპირებული რუსეთის მიერ, ეს ადგილი საუკეთესო ქალბატონინოს პიჯაკით ჩასაცმელად. წილოსანი არა მხოლოდ მილიონერი დეპუტატი, არამედ პარლამენტის ვიცესპიკერიც არის. უახლოეს პერიოდში კი მის რეგალიებს დიდი ალბათობით სანქცირებული დეპუტატიც დაემატება. სად ჩავიცვამდი ნეტა და ჩაი ალბათ იქ ჩავიცვამდი რა ეს სანქციებს რო გამოაცხადებს ამერიკა თუ ის დაადებს რა. მარა ეს ნინო წილოსანზე რატო გამახსენდა არ ვიცი. ნეტა რა შუაშია ნინო წილოსანი და ის დაკისრებული სანქციები რაც დაიდება არ ვიცი, მარა მან ჩავიცვამდი. ახლა მითხარით რომ ეს ქალი იდიოტი არ არის. ნინო მეთქი არ გაათამაშო, თორე აღარ გეღირსება დოლარში გაბადა და ევროპები. ამერიკული სანქციები ფინანსური აკრძალვების გარდა სავიზო შეზღუდვებსაც ითვალისწინებს, რაც იმას ნიშნავს, რომ წილოსანი ნიუ-იორკს დიდი ხნით გამოემშვიდობება. სად ჩაიცვამდა ამ პიჯაკს? ამერიკაში ნე, იქ სადაც ჩვენ ვერ არასოდეს ჩაიცვა. მადლიერების დღეს ამერიკაში ინდა ურის შეწყალებას. რუსული კანონის შემოქმედი 85 დეპუტატი საკუთარ ხალხთან გამოჩენას ვერ ბედავს. უფრო მეტიც, ყველა სესიაზე, როდესაც ივანიშვილის საოცნებო კანონს იღებდნენ, მედასავლეთე ადამიანებისგან შეშინებული დეპუტატები პარლამენტის შენობის დატოვებას მხოლოდ პოლიციის კორდონის დახმარებით ახერხებდნენ. სავარაუდოდ, სწორედ გაბრაზებული ადამიანებისგან დასაცავად პატარა ტრიუკი მოიგონა ნინო წილოსანმა და ითხოვა, რომ სიძულვილის ენა მის მიმართ არ გამოეყენებინათ. ის ადამიანები, რომლებმაც სამშობლოს უღალატეს, ქვეყანა გაყიდეს, მიყიდეს ყველაზე მტრულ სახელმწიფოს, რომელიც მთელი ისტორიის განმავლობაში ყველაზე მეტად გვერდშოდა, თქვენი მსახურებს ციხეში ყოფნას და შეუძლებელია ამ ვიდეოს და ამ ჩელენჯის გადაღება ჰეით სპიჩის გარეშე. რუსულად მაინც კითხვა ექსიტუბები. სოციალურ ქსელში არა, მაგრამ საკუთარ სახლთან სამთავრობო არხთან ინტერვიუს დროს გაბრაზებული ადამიანების ხმა წამოეწია. ხალხს ნინო წილოსანის დანახვაზე მხოლოდ ერთი კონკრეტული სიტყვა ახსენდება. მონა,